მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ პანდემიის პერიოდში ჯავახეთში შექმნილ მდგომარეობაზე. გასულ კვირას ახალქალაქისა და ნინოწმინდის მოსახლეობამ აქცია გამართა. მათი მოთხოვნა იყო რუსეთთან და სომხეთთან საზღვრების გახსნა. ალბათ ბევრისთვის ცნობილია, რომ ჯავახეთში მცხოვრებლები უმეტესად სეზონურად გადიან სომხეთსა და რუსეთში სამუშაოდ. ეს მათი ძირითადი შემოსავალია. პანდემიის პერიოდში უკვე ერთი წელი შემოსავალი მათ გაუქრა და ბევრისთვის პროტესტის საგანიც კი გახდა. ამ თემაზე ვისაუბრებთ ახალგაზრდული ცენტრისა და ქალთა ორგანიზაცია ნინოწმინდის ქალთა ორგანიზაცია ფარსის ხელმძღვანელთან, ქალბატონ ნარინე გინოსიანთან. მოგესალმებით, ქალბატონ ნარინე, მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. როგორც შესავალში აღნიშნებთ, გასულ კვირას იყო ესეთი საპროტესტო აქცია იმისთვის, რომ გაიხსნა სომხეთისთან და რუსეთთან საზღვრები და ეს ადამიანები ამბობენ, რომ დარჩნენ შემოსავლის, ძირითადი შემოსავლის გარეშე და მძიმე მდგომარეობა ჯავახეთში. თქვენი ინფორმაცია როგორია, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, რა მდგომარეობაა პანდემიის პერიოდში ნინოწმინდასა და ახალქალაქში ჯავახეთში? რა თქმა უნდა, ყოველ როგორც მთელი საქართველოში უარესდება სიტუაცია ყოველდღიურად, ასე ვთქვათ. მით უმეტესად ისეთი რაიონები, როგორც ნინოწმინდა, თან ეროვნულად თითქმის 80% არის ის ქართული ენა, არის მის საერთოდ. ჩაკიდილები ვართ საინფორმაციო მხრიდანაც. მით უმეტესად ისეთი რაიონები, როგორც ჩვენი ნინოწმინდა და ახალქალაქი, ჩვენთან სოფლის მეურნეობის რაიონია ძირითადად და სხვა ეს გასაქმების ადგილები არ არსებობს. პატარა მაღაზიები არიან და ყოლა, ხო, და ისეთი ბიზნეს სტრუქტურები განვითარებული არ არიან საერთოდ. და სოფლის მეურნეობას იმ სოფლის მეურნეობის მიმართულებაშიცაც მიწების პრობლემა არის, რა თქმა უნდა, და ძირითადი ჩვენი ფინანსები არიან საზღვარგარეთიდან. არ არსებობს თითქმის ისეთი ოჯახი ჯავახეთში, რომ ერთი მაინც წევრი არ იყოს რუსეთში, ან დახმარება არ მიიღოს რუსეთიდან, ან საზღვარგარეთიდან. Ну, в основном რუსეთიდან არის. და მე მგონი აქცია მაგიტომ გაიმართა. დიდი პრობლემა იყო ჩვენი სტუდენტებისთვის, ვინც სწავლობდა სასომხეთში. აი ახლა გაახსნეს საზღვარი, რომ წავიდნენ მან სწავლობასაც ძალიან სუდ მდგომარეობაში ამ მხრიდან. და აი სულ აი რეალურად აქციას მოყვა შედეგი. რეალურად შედეგი იყო ის, რომ სტუდენტებისთვის გახსნილი აქვს საყვარელი. სტუდენტების უკვე გახსნილია, რაღაც დოკუმენტებია საჭირო ინსტიტუტიდან და სასწავლებლებიდან მაგიდან, ეს უკვე გახსნილია. მაგრამ მაინც ეკონომიკური მდგომარეობა ძალიან ცუდია, ამ ფონში ძალიან უარესდება სიტუაცია ოჯახებში, ცუდი მდგომარეობა სოციალურად დაუცველი ფენებში, როგორც ახალი ქალები ოჯახში, ახალგაზრდები, ვისთან ჩვენ მუშაობთ. და ძალიან გაიზარდა ძალადობა ოჯახში, ძალადობა ახალგაზრდებში. ასე ვისებ სიტუაციაც სულად იყო, ეხლა უარესდება და უარესდება. სოციალიზაცია თითქმის განულოვდა ამ მიმართულებად. ქალების და ახალგაზრდების ძალიან ძნელია ეხლა შოვნა, სამსახურის შოვნა ძალიან ძნელია. ხო, და აი ეს თვითონ აქცია არ ვიცი ეხლა მაგის მერე იხსნება თუ არა, ფასაზრები არ ვიცი. კარგია, რომ ახსენეთ ქალთა მიმართ ძალადობა. სხვათაშორის სტატისტიკის სამსახურმა გამოაქვეყნა ცოტა ხნის წინ მონაცემები და თქვა, რომ გაზრდილია ოჯახში ძალადობის შემთხვევები და მით უმეტეს ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევები. ბევრი გაგითხავთ ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენელი ხართ ამ კუთხით, აი ამ პრობლემით. პანდემიის პერიოდში გაიზარდა ჯავახეთში მართლიანობა თქვენ? რა თქმა უნდა ძალიან გაიზარდა, თან სუიციდების რაოდენობასაც გაიზარდა და ბევრი სუიციდებისაც არის, ძალადობებს არის. უკვე просто მარტო ცემას კი არა, აი დანების და რა ვიცი ესეთი იარაღების გამოყენებასაც გაიზარდა კი, აი კრიმინალური სიტუაციასაც გაიზარდა, აი სამწუხაროდ ისეთი სიტუაცია, რომ რა ვიცი, ფიქრობ რომ ეს გამოიწვია სოციალური მდგომარეობამ, ხო, პანდემიის პერიოდში ჩაკეტილობამ და ასევე იმ რა თქმა შემოსავალი აღარა აქვთ ამ რაღაც მონდურის კი ბატონო. ქალბატონ ნარინე, თქვენ ახსენეთ, რომ სტუდენტებისთვის უკვე გაიხსნა საზღვრები
ები და მათ ვინც სწავლობს მაგალითად სომხეთში ან რუსეთში შეუძლიათ რომ გავიდნენ, თუმცა ერთი საკითხია, რამდენადაც მედიისთვის გახდა ცნობილი, ამ სტუდენტებს შეუძლიათ რომ რეგისტრაცია გაიარონ თუ გავლაუნდათ საზღვარზე ქართული ოცნების ოფისში ჯავახეთში. თქვენთვის თუ არის ცნობილი და როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორია, როცა ერთი პოლიტიკური ძალა, თუნდაც მართველი პარტიის პარტია თქო განკარგავს იმას, ვინ უნდა გავიდეს და ვისთან უნდა გაიარონ რეგისტრაცია? კი, ეს სიტუაცია რამოდენიმე თვის 4-5 თვის წინასაც ისეთი სიტუაცია იყო, სპეციალურად მიდიოდნენ და რეგისტრაცია აკეთებდნენ. მე მგონი ეს არ უნდა იყოს პოლიტიკური რაღაცა მიმართულება, ეს უნდა იყოს სახელმწიფო ნაბიჯები უნდა სპეციალური სახელმწიფო მიმართულება უნდა. პოლიტიკური პარტია ეს არა, მე ესე ფიქრობ პროსტო. კი ბატონო, ამ პოლიტიკურ პარტიაში რომ ხდება რეგისტრაცია, ხომ არ ქონიათ სტუდენტებს პრობლემა მაგალითად იმ შემთხვევაში თუ ისინი არ არიან ქართული ოცნების მხარდაჭერები და მიაკითხა სტუდენტი რეგისტრაციისთვის? არა, ბუდიში თქო, არ გამიგია ჯერ არაფერი ამის შესახებ, არ ვიცი ჯერ არ გამიგია ისეთი. ორმაგი მოქალაქეობის მქონე პირებს აქვს საზღვრის კვეთის საშუალება, როგორამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი. ვისაც აქვს თქვა საქართველოს მოქალაქეობა, სომხეთი, საქართველოს, რუსეთის მოქალაქეობა, ასეთი ბევრია, ასეთი კატეგორიის ადამიანი ჯავახეთში. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი იყვნენ ესეთი ადამიანები, მაგრამ მე მგონი სამი წლის წინ პროსტა რიცხვის ცოტა ის არის. მე მგონი სამი წლის წინ ისეთი პროგრამა იყო სახელმწიფოს, რომ საერთოდ საქართველოს არა აქვს ისეთი კანონი, რომ მაგე მოქალაქეობას კანონიერი იყოს, როგორც ვიცი. ეს მარტო პრეზიდენტისთვის იყო, რომ პრეზიდენტ ალ როგორ არის? ბუდიში ჩემი ქართლის მარტო პრეზიდენტის უფლება იყო, რომ მიანიჭოს მომაც. კი, პრეზიდენტის უფლება იყო, რომ მიანიჭებოდეს ეს ორმაგი მოქალაქეობა. მაგის მერე ძალიან ბევრი უკვე არჩიეს, რომელი მოქალაქეობა ურჩევნიათ და ეხლა არა მგონია, რომ ბევრი ესეთი ადამიანი, არა მგონია, რომ 20-ის მეტი იქნება. არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ვიცი, რომ უკვე არ არიან ბევრი. ეს რეალურად ფონს ვერ შეცვლის, თქვა სოციალური მდგომარეობის ფონს ვერ შეცვლის, თქვა ჯავახეთში, თუ ორმაგი მოქალაქეობის მქონე ადამიანები დატოვებენ და საზღვარზე გადავლენ. არა, ისეთი არ შეცვლის, ეს პროს ორმაგი მოქალაქე გააკეთეს, რუსეთში წავიდეს უფრო ადვილად, აი რუსეთი და სომხეთის პოლიტიკის გამო, მარტო ამის საჭიროება იყო, მე მგონი. სხვა არა, იმიტომ რომ სომხეთი უფრო არის იმ მდგომარეობაში, არის ეკონომიკურად, პოლიტიკურად, ვიდრე საქართველო. ეს უფრო რუსეთთან იყო დაკავშირებული. პანდემიის პერიოდში, როცა ეკონომიკური პრობლემები წარმოიშვა ქვეყანაში, სოციალური პრობლემები წარმოიშვა, მთავრობამ დაუშვა რაღაცა შეღავათები ადამიანებისთვის, 200 ლარიანი, 300 ლარიანი დახმარება და ასე შემდეგ სხვადასხვა კატეგორიის ადამიანებისთვის. ეს რამდენად იყო პირველ რიგში ხელმისაწვდომი ჯავახეთში მცხოვრებთათვის, რამდენად გაიგეს და რამდენად დაეხმარათ ეს ყველაფერი თქვათ ამ მდგომარეობიდან ამოსვლაში? იყო საკმარისი ეს ფინანსების სუბსიდია? არა, ну, რა თქმა უნდა, 200 ლარი არაფერია ადამიანის და ოჯახისთვის მითუმეტესაც, даже ერთი ადამიანისთვის ეს რა არის? თან სამცო ჯავახეთში, როცა კომუნალური ხარჯები ძალიან დიდია და სხვა ხარჯებისაც, მაგრამ მისაწვდომი იყო და ყველანი იცოდნენ ამის შესახებ. ამის მხრიდან არ იყო პრობლემა საერთოდ. კი ბატონო, ან სუბსიდია არისო მათთვისაც, როგორც თქვენ გადაგაცეთ. სოფლის მეურნეობა ახსენეთ წეგან თქვენ ხალხოდორნანი და ჯავახეთი ცნობილია თქვათ კარტოფილის მოყვანა და სოფლის მეურნეობით ზოგადად და გაზაფხულდება და სტანაში ალბათ დაიწყება კიდევაც სამუშაოები. რესურსი თუ ამრცხებს ადამიანებში იმისთვის რომ თქვათ დათესონ და მოიყვანონ და ისე ვიმუშაონ მიწას და იმიტომ რომ შემდეგ ამას უნდა გასაღება კიდევ და რეალიზაცია უნდა ყველაფერს და რა თქმა უნდა იქ თესლის ყიდვასაც სჭირდება და დამხმარე მედიკამენტების ყიდვასაც სჭირდება თანხა. არა, ყველაფერი არსებობს რა თქმა უნდა ჩვენ რეგიონში, მაგრამ თანხა კი, აი მაგაშია პრობლემა, რომ ეხლა ჯერ ისეთ იმდენად პრობლემა არ არის დათესვა, მაგრამ აი თესლის ყიდვა, მერე შემუშავება, დამუშავება და ამუღება, ეგ უფრო ძვირიანი უფრო პრობლემატურია და რა თქმა უნდა ფული არ არის საჭირო და ეს ზოგადად ფული მოდიოდა კაკრას რუსეთიდან. მარკეტინგიმდენად არ არის, აი და ესე ფასისაც იმდენად არ არის კარტოფილის, ჯობია
სამსი ბაკუპასე როგორ არის რომ მოგებიანი გახდეს ეს ბიზნესი მარკეტი საერთოდ ძალიან ცირია საქართველოში და მაგითომ ცოტა კი არა ბევრი პრობლემები არის ახლა ხომ არ იკავებენ ადამიანები თავს რომ ისევ დაუბრუნებ თქვენ სოფლის მეურნეობას და ისევ მიწას იმიტომ რომ არიციან ექნება თუ არა იქნება თუ არა მომგებიანი თქვა ამ პანდემიის პერიოდში შემდეგ მათი პროდუქტი არა და მაინც თესავენ რამდენად შეუძლიათ და რა ვიცი 10-15 წლის იყენებენ 10-15 წლის თესლები ეს ძალიან ცუდა მაგრამ ათესებენ იმიტომ რომ კარტოფილი აი პირველი შემოსავლის წყარო გახდა და მაინც თუ რაღაცას ყიდვას ვერ აქვს პომიდორის და სხვაის, მაინც კარტოფილის ეს არის შეუძლიათ ამ ამის დიდი კი მაინც კარტოფილის ჭამა შეცვლა სხვა პროდუქტით, ბარტერის გაკეთება, მაინც მაგითომ აკეთებენ. არ გამოდის მოგებიანი, მაინც სახლისთვის და გამოსვლის ბარტერისთვის მაინც აკეთებენ. ბატონო, თქვენ მზადდებით ახალგაზრდული ნინოწმინდის ახალგაზრდული ცენტრის წარმომადგენელი და ვფიქრობ, რომ ალბათ უკეთ იცით ახალგაზრდულ თემებში და ხდება მინდა სკოლების შესახებ გკითხოთ, იმიტომ რომ ამ პანდემიის პერიოდში ერთ-ერთი რთული სიტუაცია იყო ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში ის, რომ ინტერნეტიზაციის პრობლემა, ინტერნეტის პრობლემა იყო და ბავშვები თქვა ონლაინ ვერ ერთვებოდნენ, გაკვეთებზე არ იყვნენ ჩართულები. რა პრობლემები გამოიკვეთა კიდევ ამ ხრივ ფალტორნარნი და ხომ არ ჩამორჩნენ პროგრამას იმის გამო რომ არ ქონდათ საშუალება რომ დაკავშირებოდნენ თან პედაგოგს. კი, მარტო ინტერნეტის პრობლემა კი არ იყო, იყო კომპიუტერების პრობლემა, იყო მობილური ტელეფონების პრობლემა, ეს სოციალური მდგომარეობა ჩვენთან დონე ძალიან დაბალია, განვითარებული არ ვართ, ასე თქვათ, ჩვენი რეგიონი. და მაგის პრობლემა კი არისო, აი ონლაინ საერთოდ განათლება ძალიან ცუდია, მითუმეტესაც ჩვენ რაიონებში, მასწავლებლის დონესაც ისეთი კარგი არ არის და სოციალიზაცია და განათლება, ადამიანის ბავშვების სოციალიზაცია და მაგათი განათლება შემცირდა, აი ძალიან დაბალ დონეზე არის ახლა. ანუ არ არის სახარბიელო მდგომარეობა განათლების მიმართ. მე ვიცი რომ აი მეც მუშაობდი სკოლაში და მასწავლებლები ბევრი მყავს და ძეთან 40% რო ჩაერთება აქტიურად მოსწავლეებისთვის ეს კიდევ კარგი ნიშანია. დანარჩენი აი უბრალოდ ან ინტერნეტი არ არის, ან რა ვიცი ტელეფონი არ არის, ან ცუდი კავშირი, ან ბევრი ისეთი რამე. მაგრამ აი პატარა მაინც პლუსი არის რომ გაიზარდა მშობლების ჩართვა აი სწავლის პროცესში. აი ცოტა დადებითი ეს არის პუნქტი არის და ცოტა დადებითი პუნქტიც არის რომ თვით სწავლების დონესაც უკვე იზრდება. კი ბატონო, ახლა როცა გადაინაცვლეს სკოლებში, ანუ სასწავლო დაწესებულებებში ბავშვებმა ტრანსპორტის პრობლემა იყო რამდენიმე სოფელში, ჯავახეთში მე რამდენადაც ვიცი. ეს პრობლემა თუ იქნება, ანუ გადაადგილების პრობლემა თუ არის, რაღაცა იმის გამო რომ არ ყავს ვიღაცას ავტობუსი, იმის გამო რომ არ დადიოდა ავტობუსი და ჩაიკეტა სოფლები. რომ ვიცი საკმაოდ ბევრი სოფელია ნინოწმინდაში, რომელიც არის შოუ. მაგრამ არა, ისეთი პრობლემა არის ხო, მარტო ორ სოფელშია საჭირო ავტობუსის დანარჩენი ისეთი ახლოს არიან და დანარჩენ სოფლებში არიან სკოლები და ტრანსპორტის პრობლემა საერთოდ არ ხდება ჩვენთან. მარტო ორი სოფელში არის რომ ავტობუსია საჭირო სკოლების წასვლისთვის, მაგრამ როგორც ვიცი, ეს იყო მე ტრანსპორტის ყველამ განაახლა, ხო, ყველა სკოლამ განაახლა მშვიდ ვითარებაში ეს სკოლაში სასაუბრო. კი ბატონო, და ბოლოსკენ რომ გადავინაცოთ, რა განწყობებია ჯავახეთში ვაქცინაციასთან დაკავშირებით კორონავირუსის საწინააღმდეგო, რომ ქვეყანაში არაერთგვაროვანი აზრია, ზოგი თვლის რომ არა, ზოგი თვლის რომ ჭირდება. რას ფიქრობენ ამაზე ჯავახეთში, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, ალბათ ექნებათ ამაზე? ხო, კი, დადებითი არ არის ვაქცინაციის მიმართ, მაგრამ ფიქრობთ, რომ ჩვენი ზამთარი ძალიან მკაცრია, ჩვენ უფრო იმუნიტეტი ჩვენი უფრო მაღალია და ცოტა პესიმიურად უყურებენ ვაქცინაციაზე. ჩვენთან ძალიან ცოტა იყო მძიმე სიტუაცია კოვიდის გამო, ძალიან იშვიათად იყო ისეთი такі случаи, როგორ არის? მძიმე случаи, როგორ არის? არეობა, მძიმე სიტუაცია. მძიმე სიტუაცია ძალიან იშვიათად იყო, ძალიან ბევრი გადაიტანა ძალიან ადვილად და პესიმისტურად უყურებენ ვაქცინაციაზე ჩვენთან.
უმეტესობა. ანუ ფიქრობენ რომ მომაკვდინებელი ვირუსი არ არის რეალურად და გადატანა შეიძლება. კი, კი. აი, პერიოდში, როცა მიმართულება მაღალი იყო სამედიცინო დაწესებულებებში, მე ვიცი რომ იყო პერიოდი, როდესაც თქვა, გაუთავდათ რაღაცა ტესტირებებს ვეღარ აკეთებენ, აკეთებდნენ, რომ პრობლემა იყო. როგორ მიმდინარეობდა ეს პროცესი? ახლა კიდევ რაღაცებს შევეგუეთ, შევეჩვიეთ, ზოგი ტესტს აღარც იკეთებს ახლა, იმიტომ რომ ვიცით, რომ ეს არის კორონავირუსი და როგორ ასე მაგალითად ვთქვი, მომსახურება როგორ იყო სამედიცინო სფეროსთან დაკავშირებით? აი, ძალიან დასაწყისში ძალიან ცუდი იყო. მაგიტომ რომ არავინ მზად არისო, არც ექიმები, არც მოსახლეობა, მაგრამ ახლა ყველაფერი რიგში მიდის, ასე თქვათ, და მე ვიცი რომ უმეტესობა მაინც 50%-ის მეტი ტესტირება არ აკეთებს. აი, იციან რომ კორონავირუსი აქვთ პრიზნაკამ, როგორ არის, მაგრამ არ მიდიან, არ აკეთებენ ტესტირება. მარტო აი ძიმე სიტუაციის დროს აკეთებენ და მარტო ძიმე სიტუაციის დროს მიდიან. და მიმართვიანობის დროს მაშინათ ხდება რეაგირება, ვთქვათ, სასწრაფო სამედიცინო დახმარების ამოჩენა, გადაყვანა სააღარ. კი, კი, ახლა კი უბრალოდ მაინც ჯერ პრობლემა არის, არის იმაში, რომ სანტყოფები არის ყოფა, ადგილები არ არის მაგდენი, მაგრამ ახლა კი წესერად მიდის ყველაფერი. კი ბატონო, რომ შევაჯამოთ ხოლმე ნარნე დღევანდელი ჩვენი საუბარი, ჩვენ დავიწყეთ საუბარი იმით, რომ აქცია იყო და ადამიანები მოითხოვენ საზღვრების გახსნას, და თქვენი შეხედულება როგორია? ანუ სჭირდებათ ამ ადამიანებს რეალურად გასვლა და საზღვრების გახსნა იმისთვის, რომ შემოსავალი ჰქონდეთ? კი, რა თქმა უნდა, საჭიროება უბრალოდ ყველა კანონის დაცვით, როგორ ხო, ყველა კანონის დაცვით, კი, პანდემიის კოვიდის საჭირო კანონების დაცვით, ეს ვფიქრობ, რომ აუცილებელია, მაგიტომ რომ ეკონომიკის სიტუაცია ისეთია. თუ ასე გაგრძელდება, უფრო ცუდ მდგომარეობას ჩავარდებიან ალბათ, ხო? კი, რა თქმა უნდა. ხომ არ გეგმავენ აქციების გაგრძელებას? ეს არ ვიცი, честно говоря, მაგრამ თუ უფრო არისდებოდა სიტუაცია, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ გააგრძელებენ. კი ბატონო. კი ბატონო, უღრმესი მადლობა ხალხო ნარნე, რომ ჩაგვერთეთ და გვსაუბრეთ რა სიტუაცია ჯავახეთში ამ პანდემიის პერიოდში. დაგემშვიდობები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, ვეთქვით, ჩვენი სტუმარი იყო ნინო წმინდის ახალგაზრდული ცენტრისა და ქალთა ორგანიზაცია ფარისის თავმჯდომარე ხალხო ნარნე ნეგინესიანი. დიდი მადლობა მოჩართვისთვის. დაგემშვიდობებით, ნახვამდის.